მერე თქვენ მოიგებთ იგი რა ქვია, ბასტი. რატომ კი არა. აკაბი და მოიგეთ. მომისმინეთ, მომისმინეთ, შემეჩანდა, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. ანა ხო ხარ თქვენ? ანა. შემეშალით. მე მეგონა მეორე ანას ვრეკავდი ახლა. თქვენ ხართ ანა? გებუაძე, ხო? ანა გებუაძე. ხო, თქვენ მოიგეთ იაკობიძე. არა, არა, მართლა ლოტო პროიში მოგივიდე. არა, ლოტო პროიში მაინც. 30 წლის კაცი ვარ, მე ახლა და ველაპარაკე რა გათამაშება მაქვს. ყოველ წუთში ესე იგი ვარ დედა-მამისშვილი. დედაჩემ მასალა მამისშვილი. სერიოზულად გეუბნები. რა გეკაიბები, დედაჩემი ლამაზია ხო გეუბნები. ხო ლამაზ? Yes, of course. Yes, of course. თეონა ზართალია ხელში უკავია. სერიოზულად. თამუნა გაქცევულია კაშტი აქვს შემოყვეული, იმიტომ რომ კისერი აქვს დაკაჩული კვლევი. სანამ ბოთლი უკავია, შუამ. ანა კომპიუტერთან ვერ გამოუტოვებს და ვერ მოვაცინეთ მონი. არა, რაღაც ვერ მეგ. ბასი ვინა? ბასი ვიდეოში ნახე და მე და მეტი ბასი არ ვიცი მე. იქ ვიდეოში კომპიუტერში, კომპიუტერში ნახვა ხო. ნუ, რა იყო? აი, რა გაგინებსო თუ რა? მე გაგდე. ალო. ხო და თქვენ მოიგეთ იგი იაკობიძე. იაკობიძე და შეგიძლიათ ხო, პრიზის მისაღებად მობრძანდეთ თვარ პარკში დღის მეორე ნახევარში, ხუთის ნახევარში. და გადმოგცემ თქვენ იაკობიძე. შინო. სერიოზულ ანგელოზივით ბიჭია. მე ეს მელაპარაკე. ყუთში დაცმული შეფუთული გამზადებული ვაფშე პროსტო ყუთს ვერ მიცემ. სერიოზულად გეუბნები, მე აღარ ხო. ხო, თავ, აი, რას მელავ, გადმოგცემ სათქო შეფუთული, მაგრამ არ დაგვიანო, ბევრ რა გეიგუდება, აი, ყუთში. სერიოზულად. ე ხო. ხო, მომისმინე ერთი წუთი, ახლა აგე, ჩემ აი რა ქვია, მთავარმა მენეჯერმა შემატყობინა და რა მაინტერესებს, იცი? არის კიდე ამ პრიზის გისცემიან აკობიძე თუ სხვა პრიზი შემოგთავაზე. ა? სხვა პრიზი? ხუთი ვარდი და კიდე ხუთი ვარდი სხვა? ჩემი თავი შემოგთავაზე. აბა მეტი არა მყავს, აბა მე. აკობიძეს ჯონასი? ჯონასი კი? ვინა? კაი ჯონასს ურეკავ ახლა და ვკითხავ თუ თანახვა შენზე. ელამია კი, რა ქვია, რა რაშია იცი რო გაგავკრით ახლა. ელამი არის ჯონასი. ელამი არის ჯონასი. ა? თვითონ? მე მენეჯერმა, მთავარი მენეჯერი არის, ე. ელამი ხარ შენ? გოგო აბა, შენ უნარს მივაყენებ მთავარ რო დამატოვებიო, სამსახური ხო ხარ? ჯერ ესე და ეს. რა ეხება რამდენი გაქვს? 800 დოლარი. 800 დოლარი. გოგო 800 დოლარს? მაშინ გეტყვი ახლა ბანკზე გადამიდიხარ და რო დაჯდება ანგარიშზე მე გადმოვა ჩემს. ხო, ამას ყავს ჯონასი იაკობიძეს, თუ რა ვიცი, რა ქვია. კვანტალიანი ყავს. მომისმინეთ ერთი წუთი ახლა თქვენ რომელი შემოგთავაზეთ პრიზად ახლა ამხელა ლატარიაა და ამხელა ის და რაღაცა. აკობიძე, ხუთი ვარდე თუ ჯონასი. ჯონასი. ირილე. ჯონასი ელამია, გოგო, სხვა აკობიძე მოყვება რო მითხარი? მაშინ ჯონასი თუ აკობიძე მოყვებაო. კი. ესე იგი ჯონას თუ მე იგებ მოყვება აღობიძე საჩუქრად. საჩუქრად. მე ორქმრიანობა იგი არა კანონდარღვევაა დღეს. ნუ აღარ იქნება რა ეს სააკაშვილი ნათესავი ხო თუ ვინა ხარ რა გინდა? ნათესავი ხარ? საიყავი ამდენ ხარ. მოდი ჩამოდი, ჩამოდი, ეგ ლაპარაკები არა რა ცოტა ისე საზღვაო მაინც მიშო. ხო, კაი, გელოდები და ხო, 5.5-ზე გადმოგცემ ჯონას იაკობაშვილი. აკობიძე რა თუ რა გვარია რა. აკობიძე მაინც კაი არ უთქვა, უთხარი კაიბეთის შვილი არ რა ქვია? კაიბეთი. აჰა მენეჯერი მეუბნება, აგერ იგიო რა ქვია აკობიძესო კაი მომავალიაო. კაი ბიჭი. ხო. კაი მომავალია. შენ რო კაი მამა მერე იგი რა ქვია აკობიძე მოუხარდება შენ რო კაი მამა იმასაც კაი მამა. არა შენ კაი ბიჭი. კაი ბიჭი. ბიჭო, შენ კაი პატენტი. მე რა ნერვებს გიშლი მე ვარ ქუთაისში მთავარი მაჭანკალ პროდიუსერი თუ ჯანგავარი. გიგი დედა მე მინდა შენი რა ქვია გიგი დედა და რა ვიცი, რა ბედნიერება და გირიგებ აკობიძეს მშვენიერი მამისშვილი და მშვენიერი კაი ბიჭი და ბიზნესმენი და რა ვიცი გიგი დედალამაზი ვარ, დედალამაზი ჩემოდაია სხვას ვერ ვნახავთ კლიენტურად. გიგი დედალამაზი თუ არ გინდა აკობიძე, შენ სხვა მოურეკა. არ გინდა? არც ჯონასი არ თუ ჯანდა, არც იგი არ გინდა? აი უნდა. ხო. ხო, კაი. მითხარი რომ შეიტირე მენეჯერო. ისე? 2 24 24 13. ვინა სახელი? გივიკო ჯონასი და ვერ გოვურიგო. ვაიმიანა დაგარჩო. ბიჭო უთხარი. გივიკო ქვია თეონას. დედალამაზი თეონას უყარს გივიკო? თეონო შვილს? კი, კი. ქუთათელაძე? კი. გივიკო? კი. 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 არა, ჩვენ ახლა რანაირი მომისმინე ჩემოდაია რანაირი ფირმა გაქვს ჩვენ საქართველოში ვიყავ, იმნაირი ფირმა გაქვს, რომ ბიჭებს ურიგებთ გოგოებს პირიქით არ ხდება. მაგრამ შენ გოგო თუ ყავს იმე მითხარ და მოურეკავ იმას. მე დაფიქსდი კარგად. აბა თეონა თუ მინდა მეც კი გოურიგებ, ვინც ხარ სხვა რა გივიკუ არა ეი ჯორდან. მეხე. გივი ჯიქია? გივი ჯიქია. იოსელი. ორი დედის ერთ დაფიქსდი რომ მეც კი მევიყვან, ცოტა. რა დამოყოლა? თვალი. მერე რო არ დამოყვეს ხო უნდა მე ჩამოვირჩე თავი. მომისმინე და გოგო თუ ყავს ამ ჩვენ რანაირი სააგენტო გვაქვს გახსნილი რომ რა ქვია ბიჭებს თუ რა გოგოებს ვურიგებ ბიჭებს და პირიქით არ ხდება. ეს არის რა ქვია, შინაბერა არის. ხო, შინაბერებს რა ხა მე მომაწოდებ ის შინაბერებს ვურიგებ ბიჭებს რომ მოუთხოვარი რო არ დაჭეს სამუდამოდ. კაი ხო. ხო, კაი, რავი, თუ მოგვაწოდებ რა ბიჭები რა ბიჭები ხა ბიჭები იმდენი არის რომ პარკში კონა არის 100 კაპიკა. აი, კაი იყო. ერთი კონა. რა რა გავიგე? შენ ვაიმე შეწუხა ჩემი მენეჯერი. ვაი ვაი! შენ არა ყავდა რა? გოგო არა ყავს? მოკლა მე რაც ვიყარ, კი არ მეთქვი, მიდი მითხარი ნომერი. ივან, მიდი, ნომერი მითხარი 2 2 38 მაქვს. გამარჯვება.